რამდენად არის გათვალისწინებული განსაკუთრებული ის გაგრძელება ქუჩას, ანუ სასაფლაოს კედელი, სომხური სასაფლაოს კედელი და ნიკოლაძეს ქუჩა, ისევ მანდ ახლოს არის ნიკოლაძის ქუჩის კედლის გაგრძელება, 58 მეტრი იყო დარჩენილი თავისი გზით. დაწყებული ჰქონდა აი კედელი, მე მგონი შარშანწინ. მაგის პროექტიც არის, მე მგონი ღირებულებაც არის, რამდენად არის გათვალისწინებული და რაც ეხება კედელს, კედელი არის გამორღვეული მდგომარეობაში, უბრალოდ გაინტერესებთ არის თუ არა კედელიც და აქეთ სასაფლაოს კედელიც არის. ამ ეტაპზე არ იგეგმება. და არის საერთოდ კედელი ის ნიკოლაძის ქუჩის კედელი სათრელი, მაგის პროექტი არის და მაგის პროექტი არის. და იმის მეორე სასაფლაოს კედელი. მეორის არა. მე მგონი ტექნიკური დავალება არის რა გულება ინფორმაციას გაგზავნის საპროექტო.